ברמת מגוגרבו, אלא זמוקית חוע, איך לתפנים, מלאכתם בה, עודי עוד התרמה לבשי, פיקרובדי, סיצ'חרם קונדה אקרפי לצליאן דידי, אגרם, רגצה, קצ'רי בוליה, קצ'י מוליה, עוזר מזרי, עוזר מזרי, אגרצה עוד בולי פרופקה. ואין איך לרוגות אינטרסי אני חלכי, והאינטרס את רחתה בה. אולי פקטי אורה תקמיס עוד דחות יצאו תיעשה מאוד דוברת אלה. אז ההורה הודות, ארץ, נו, ודיה כאילה רצה מוכתה בה. מה גם אינטרסי, כמו נדעו יוק מהפופילות. שעשו כנץ, גם חיל המנכן את מסכונו נעד. ხოლმე ვიცი ხოლმე ძღოლეთან საუბარი აკურატებას არ მაქცევს ვიკრებშია რაღაცი მაცივა ნახეცუ ჩართულია სულ თავშია და ფანჯარა ჩამოწელა ამ ზელას მაგისა მაცივა მაცივა ტრაილერი ეს შევალმეთქი მაგრამ ძალიან დიდი ხმაური აქვს მაცივაზე თვითონ მანქანასაც ამ ხელახ მაგ ახტება აქ ორი ვარიანტია ან ავარია მომხდარი ან საგზაო სარემონტო მუშაობა მიდის ცოლებს არ გიყვარს ხოლმე ასე საგზაო სამუშაო მუშაობები იმიტომ რომ ხავთ ხოლმე და ზოგი დასხებენ ხოლმე აი კილომეტრები ავი 100 მაილი 200 მაილი ის შემოტებია და საკმაოდ დამღლელია რა ცენამ ხარე უფრო სწრაფად მიდის მარჯვენა გაიჭედა ზოგი პატარა ბავშვი გიხარია ხოლმე აი მარცხენა მხარე რო დაიქ ა left lane closed მარცხენა დაკეტილია და ეთქობა ვარც თავხედი მძღოლები მარცხენა მხარე უკავია და ბოლო მომენტში გადავლენ ამათ მარჯვნივ. ეს ახლა ამ შემთხვევაში თავხედი მძღოლებში. თავხედი მძღოლად ვითვლები. ნაკლი მძღოლი რა, ესე იგი, ყველა უნდა გადავიდეს მარჯვნა, მე არ გადავდივარ, რომ სარგებლობ იმ მომენტით, რომ სანამ ეს გზა შედარებით თავისუფალი. ახლა რა ხდება, ესე იგი, ბოლოში აი აუკელი გადადივი ხელი მომიკი. აი რა ხდება, წესი უნდა გადახვიდე მარჯვნივ, ეს არის ჩვეულებრივი დიდობის ამბავია. ერთი შემწინა გადავიდა და მეც ჩვეულია გადავიდე, რომ არ შეიძლება. მანიშნებ რომ რაღაც გამიშვი მეთქე და რაღაც გამიშვის ის მეც. ტრაილის გულია და სოლიდარობა მიდის. ყველა მარჯვნივ გადავიდე და მე მაინდა მარცხნივ ატონდა ძილობად ჩამეთქება. არ არის კარგი. მე მანქანები მიშლიან ხოლმე რა. გადი რა იქით. ჩიუტია ვიღაცა. იმ ტრაილერმა გაჩედა მიშვებდა წინ არ მიდის. უბრალოდ ცოტა ახლა მეტი მომივიდა. ეს ესე იგი ეს უთმობს იმას. ტრაილერს. უძემ ძღოლებში დავჭი ახლა მარტო მე. ყველა მარჯვნივ გადავიდა და მე მარცხნივ გავა. აი, ტრაილერმა დამითხო მაინც ეგ. არავარ უძელი მძღოლი თავდაკი მე ჩემ ხაზზე. ამ შემთხვევაში არის ხოლმე ასეთი მადლობის ნიშნად, აი
ხო გადავედით, გადავიდე კარგად, განიშნეთ. ესე თავდგერთი რა, თავწნარდე. სხვები ცხოვრები და მაინც ამერიკელები მაინც დილობენ ხალხი არიან, ყველა ცდილობს რომ მარჯვნივ გადავედეს. რა ხო შეგვიძლია იქ წასვლა? ხო, რისი თქვა ჯერ რა დავამთავრე. ეხა მადლობა უნდა უთხრა იმ კაცს და აი ესეთი საკუთრე ამას დააჭერდა. ასეთი ანათებს შუქი. ეს იმას ნიშნავს, რომ მე მადლობა უთხარი იმ ძღოს, რომ დამიტყო ადგილი. ხათ ფინიში არ მინდა ხა ვინმე შეურაცხყო მე მაყერო, მაგრამ ქართველები აი მას გამოიყენენ და გავარდებოდნენ, თუმცა აკაც არა გამონაკლისი და მაინც ვერ იწმენენ და მარცხენა თავის ქვერ ადგილზე გადადიან. ყოველ შემთხვევაში ეს უძდილობა თითლება და არ არის სასიამოვნო, თუმცა უმეტესი მძღოლები ვინაიდან იციან რომ მარცხენა მხარე დაიკეტება, ეგეთწერია იმედად აფრიკის პაციენტია left lane closed, left lane closed, გაფრთხილება. ნახევარ მილში დაკეტილი იქნება, ამიტომ ჭდილობის ამბავი უნდა გადმოხვიდე მარჯვნივ. საავადოთ ზარი ალბათ დაკეტილი. მე უფროსი დაკეტილი კი არის ამ სარემონტო სამუშაოებით. მე მარცხენა ხაზი დაკეტეს და ეს შნები უკვე დაიტმევა და ყველა ფაქტურად ერთ ხაზზე დავდგებით. ამა რა ხდება? რაღაცას უახლოვდებით. იმედია ავარია არ არის. საწო ზის მუშაკება გადაკეთდეს და ალბათ პატივიცეთ მუშებს, ძიმე სამუშაოა საკმაოდ. კარგია. ავაგზელეთ გზა. შეხვები როარი ხომ რატყალი რაღაცნაირად ძალაუნებურად ძღოლები ფიქრობთ ხომ აიმე ავარია მოხდა ან მანქანა გადაღირავ და ესე რა საინტერესოა იმ რატოა რო ადამიანს სულ მაინდა მაინც ეს სუბი აინტერესებს უფრო ვიდრე კარგი უფრო მეტი ყურადღება მიქ კებინი ზარგი პიკნი არ მაგარია. ზივაკი ქართულად როგორ არის ზივაკის მოყარე? ზივაკ კარგი თაბა მეგობრებო, ის მომენტი ავსახე აი მსგოლები რო რაღაცა ყურადღებას რომ მივაქციეთ რაზე მიდის ფიქრები. მთავარია ავარია არ არის და მთავარია ადამიანები ში გაიარა 4 საათმა ამეტანი მომივიდა უბნოსკის მიმდევარი ხო ვარ და ის ამბობს რომ ყოველი 2-3 საათის შემდეგ აუცილებლად ტრაილერს უნდა გაჩერდეს და გამოიაროს ეგ განძრიოს ფეხები გამოძრაოს სისხლი მოძრაოს და იმას ვაკეთებ მე ზოგი ბიჭები არიან ხოლმე დაჯდებიან 7 8 10 საათი მანქანიდან არ ჩამოდიან. აი თითქოს ეს არაფერია, მაგრამ დამიჯერეთ, აი ძალიან ცუდია. ის თავიდან ვეგზნობ სანამ ახალგაზრდა ხარ, თორემ მე დაგარტყავს, მე რო გარტყავს დაძლებია, მე პოვერეს და რე ასე თქვათ. აი გავჩერდები ახლა. ეტი 45 მაინც ვიქნები. მე ჩემ პატარა ვარჯიშებში ჩავიტარებ. ელეს ფეხე და ჩემი გაჩვენეთ ჩემ პატარა სტრუქტურები, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა გააკეთოთ, აუცილებლად, იმიტომ რომ დამიჯერეთ, არ დაიზაროთ. არიან ბიჭები რომლებიც აი არის არაქციონ ამას ყურადღებას და მერე სისხლის პრობლემები, ფეხის პრობლემები და მთელი ამბები აქვთ. აბა კარგად. ვიდეო ბამდე.